Παρασκευή τραντισούλα, project sacred to the Chemis Sam Show Blue, ethnic Korean series of Babis Paraglepsis, or the Swasat Vistom Sagitros. We have it raised, Boshevis Diaspora Stout, and Tetes Dazalian Scientist, the Telegraphs not Matis Horovit. Magda Smirsenable project, dress Robert Sukwe, Arenishna, Boshatashesa Hebs, Albrit Suldeba, ethnic groups are also official diaspora, Matu Desinatilig, Tausak Mebeles, near to what Irebengan, Lebasta, Rodding as a Korean Daikos. So, Madgans is a war of spirit of wisdom, as to a belly most of one, no, as many cities. Wash with it, Tausit Chemin, Vajrobit, Madame Uhad of problem, such still of Benchain and Shunot with Ropatova, a show of a culture element, a without Shishan Troashi are shedding courts in a machine's quiet Mustang. Moklet Salvar got sack mode, Bevry, Amiton, shops picked up with Sakit Sakata with it, touch on his own rabbit out keynote, Erin Proshkiani, Munsias of his Sakit, the Europolis Center, his Poshet as a service coordinator, then Abgishin Jarazek, Obletis, Mepte, Sajaros Colis Director, Mogis. Сам დიდი მადლობა რომ ხართ ეს ჩვენთან და აი მაგდამას აღნიშნა ჩარტვაში რომ ნუ დღეს რაღაცა ისეთი დღეა თბილისში საინტერესო მარში იმართება საინტერესო ბჭალებში ალბათ და ყველაზე მეტად ალბათ ბოშებს აქვს თქმელი რომ ისინი არიან ალბათ სოფლიო მოქალაქეები შეიძლება თუ წოდოთ იმიტომ რომ არც ერთ ქვეყანაში მე მგონი მათ არ აქვთ სხვათაშორის არალეგალობის სტატუსის ჩა სტატუსი შეიძლება არ მიიჩნიოთ ეს ადამიანები იმიტომ რომ აი ახსენე ჩერობიანდობის დამასწრებელი იმიტომ ბოშებს ყველგანში ყველგან არიან სოფლიოს ნებ და სხვადასხვაშორის როცა ვამზადებდით პროექტს ვკითხულობდით იქ ამოვიკითხეთ რომ ბოშებს არასოდეს არ ქონიათ სახელმწიფო და არასოდეს არ უბრძოლიათ სხვა ერის წინააღმდეგ. ხო მაგრამ მშვიდობიანი ხალხი რაღაც ითვლება ანუ რაღაცა ხაბია. არა სახელმწიფო როგორც ასეთი ბოშებს არ აქვს. ჩვენ სტუმრებმა რა თქმა უნდა პრომეთი იციან და დაიწყოს რაღაც ისტორია ბოშების შესახებ საიდან იწყება საიდან არიან ეს ადამიანები ჩვენ რა ვიცით მათ შესახებ საქართველოში საიდან მოხდნენ პირველად ასე. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ალბათ საქართველოში შემოვიდნენ, ანუ პირველი რაღაც ისტორიული წერტილები იყო მე-19 საუკუნიდან. მე-19 საუკუნეში იყვნენ 70 ბოშა, ანუ ჩვენ რაღაც არქივებში ქონდა ინფორმაცია, რომ 70 ბოშა იყო. მერე და მერე უფრო გაიზარდა ეს რაოდენობა, რა თქმა უნდა. მაგრამ ყველამ ვიცით, რომ სამშობლო არა გვაქვს ჩვენ ბოშებს, მაგრამ ინდოეთია და ასევე არსებობს ძალიან ბევრი მიფი, ესე ვთქვა, სხვადასხვა მიფები, მაგრამ ყველა იძახის, რომ ინდოეთიდან და ეგვიპტიდან არის კიდევ ვერსია, რომ იქიდან წამოგვიძანდით. კი ბატონო, დიახ, ხარის ესეთი ვერსია, მაგრამ ჩვენ ბოშებიც თვითონ არ ვიცით საიდან ვართ, მაგრამ ეხლა ისტორიკოსებიდან აი გამომდინარე ალბათ შესწავლილი აქვთ უფრო უკეთესად. მაგალითად ბულგარეთში ყავს ბოშების ისტორიის კვლევარები, ესე ვთქვათ. ისინი იძახიან, რომ არაო თქვენო ინდოეთიდან ხართო და რაღაც ინფორმაციები აქვს. აი შტო, რომელიც ახლა გილაურში ქობულეთში ცხოვრობს. მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ნუ აჭარაში, გილაურში, ქობულეთში კონტაქტურ რაღაცა სწორედ აქ არის. და თქვათ ეს რა პერიოდს უკავშირდება, თქვათ მათი ჩამოსახლება ქობულეთში, მოკლედ რო ვთქვათ და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმ საჭირო როტო საკითხებზე, რაც მათ აწუხებს. კი ბატონო, ბოშები, რომლებიც ცხოვრობენ ქობულეთში, ეს არის მუსლიმი შტოს წარმომადგენლები, აქვთ არიან მუსლიმები უმეტესი წილი, მაგრამ ამ ბოლო დროს მე მგონი ყველა უკვე გადადის ევანგელისტები. სულ რამდენი ოჯახი აქვს ბატონო ამის? სულ არის 22-დან 25 ოჯახამდე და დაახლოებით 220 ბოშა ცხოვრობს ამჟამად ქობულეთში. მათი უმრავლესობა არის შეჭრილ სახლებში, არა აქვთ საკუთარი საცხოვრებელი, მუდმივი საცხოვრებელი, ან ქირით ცხოვრობენ, მაგრამ რაღაც ნაწილს, რომლებიც აი შემოსვლის დღიდან ადგილობრივი მაცხოვრებლები როცა იყვნენ და დამკვიდრდნენ, იმათ აქვთ საკუთარი საცხოვრებლები და ისინი უკეთ ინტეგრირებულები არიან, ვიდრე ისინი. დიახ, საცხოვრებლების შესახებ ძალიან მალე ვისაუბრებთ და იმ ყოფის შესახებ, თქვა რა პირობებშიც მათ უხდებათ ცხოვრება. ჩვენ გვაინტერესებს აი დასაქმების პრობლემა პირველ რიგში ბოშების და მაყურებელსაც მინდა უთხრა, რომ ხშირად მეც სანამ ამ თემაში კარგად გავირკვეოდი, აი ქუჩაში ვერ ვარჩევდი ხოლმე, თქვათ ბოშა ვინ იყო და ვინ იყო თქვათ ქურთი და ასე შემდეგ და შემდეგ გავერკვიე თქვენთან ურთიერთობის შემდეგ, რომ ბოშები არიან ის ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ვაჭრობით არ ხვდებით ქუჩაში, როცა რაღაცებს და არც ერთ შემთხვევაში ხელგაწერილი შემწეობას არ ითხოვენ. შემძეთადი ნაწილი შემწეობას არ ითხოვენ.
ხოს ხად და მაინც ცდილობენ რომ თავიანთი შრომით შექმნან, თუმცა ამ ბოლო დროს გამოჩნდნენ ისეთებიც, რომლებიც ჩემ წეობას ითხოვენ, მაგრამ ძალიან ცირე ნაწილია თქვა და ჯობია რომ თქვა ვიცოდეთ რომ ძირითადი ნაწილი მაინც პრობლემა, დასაქმების პრობლემა, განათლების პრობლემა თუ როც შეიძლება ეს არის პირველ რიგში ინტეგრაციის პრობლემა, მაგრამ ყველაფერი მოდის განათლებიდან. თუ ბავშვი ელემენტარული არ იცის რა არის რეული, რა არის სკა, არ იცის რა არის კალამი და ასე შემდეგ, ქართული ენის არცოდნა არის ძალიან დიდი პრობლემა საზოგადოებაში ზოგადად და საქართველოსთვის უდიდესი პრობლემა. და საქართველოს მოქალაქე თუ ხარ, უნდა იცოდე ეს ქართული ენა და უნდა ისწავლო რა თქმა უნდა და კარგი იქნება. სამწუხაროდ ჩვენ თემში ეს ну პოპულარული არ არის ესე ვთქვათ. ძალიან ცირე რიცხვია, შეიძლება ითქვას 1-2-3 აქვს უმაღლესი განათლება. ძალიან სამწუხარო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ საქსტატის მონაცემით მხოლოდ 604 ბოშა საქართველოში, იქიდან 240 მხოლოდ კოგოლეთში ცხოვრობს. ძალიან რაღაც საეჭორი რიცხვია ჩემთვის მაგალითად, მაგრამ ჩვენი ორგანიზაციის დათვლით თითქმის 4000-მდე ადის ეს რიცხვი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ განათლება, მხოლოდ განათლებით ჩვენ მივაღწევთ სამსახურსაც და ყველაფერ დანარჩენს. ყველაფერი ალბათ ყველა პრობლემა რაც არსებობს ამ თემში, ყველაფერის კავკასიურ ცარცხვის წესავე ტრიალებს და საბოლოოდ მაინც მივდივართ განათლებასთან. თუ განათლება არ მიიღო, თავისთავად ხელობას და პროფესიას ვერ იღებთ. განათლებაზე ვისაუბრებთ, კიდე ერთი ვიდეო გაჩვენოთ და შემდეგ ისე რომ დიახ, ეს არის დიახ, ეს ჩვენ როცა ამზადებდით გაცემას სახლე ბათუმში, აი არქივიდან ამოღებული ვიდეოა ეს ვიდეო, რომელსაც ახლა ნახავთ, თქვენ კარგად ქალბატონ არგის, ქალბატონი ლუდა, ხო, რომლებიც სან დასუფთავებაში, კოგოლეთის სან დასუფთავებაში მუშაობს და იშვიათი შემთხვევაა, როცა თქვათ შოთა წარმომადგენელი ესე მუშაობს თქვათ სახელმწიფო სტრუქტურაში, ესე ვთქვა, ხო? და ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ გავბრუნდებით შეზღუდვაში. Hallelujah, Jesus. Hallelujah. Ure begitu saya, Jesus. Glory and frama taki. Hallelujah. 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 Hvala Jesus. Hvala Jesus. Наверное, правда, сегодня много работы будет, потому что и дождик. Ну, слава Богу, что ветра нету. Всегда, когда ветер, всегда много работы. Не будет, да? Хорошо, потому что вон я две куртки аж одела, представляешь? ახლა მიახლოვდები ჩემ სამუშაო ადგილს, სადაც ამაქვს შენახული ჩემი ინვენტარი, ასე რომ ვთქვათ. Всё. როდესაც წვიმა გვიარდვილდება, ესა რა ქვია სამუშაო. იმიტომ რომ წვიმის დროს არ არის იმდენი ესა რა ქვია ნაგავი და რამე. ჩვენ ყოველდილას ვიკრიფებით ერთ ადგილას. ბოშები მოდიან ყველა, მუშებიც და ესა რა ქვია, მოვდივართ და ნაწილდებით ყველა უბნებზე. ძირითადად ახლა აქედან ვიწყებ ჩემს სამუშაო ადგილიდან, ეს არის ჩემი უბანი. და 6 საათზე რო ვიწყებ, ასე 9-ის ნახევარზე ვამთავრებ რა თქმა უნდა სამუშაოს. ცოტა კი ძნელია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ფიზიკური სამუშაო, მაგრამ თუ რაღაც გამოჩდება კიდე პლუს ამას, იმიტომ რომ ძალიან დიდი უმუშევრობა არის ციგნებში, იცით? ბოშებში ძალიან ბევრი უმუშევრობა. ბიჭები, ქალები, ხო იცით, ახლა ქალები დადიან სავაჭროთ, მაგრამ თუ იქნა რაღაც სამუშაო ასეთი, რომ შეუქმნან პირობები, რა თქმა უნდა, გამოავლენ და იმუშავებენ. გვიჭირს, რა თქმა უნდა, ყველა არა მარტო ბოშებს, რა თქმა უნდა. ბოშებს ახლა, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად უჭირს ამ ცხოვრებაში. მაგრამ
ყველა ადამიანებს გვიჭერს, იმიტომ რომ ისეთი პერიოდი დადგა, ძალიან რთულია, ძალიან დიდი სიძნელებია ცხოვრებაში და ჩვენ უნდა გადავლახოთ ეს, რა თქმა უნდა. ყველა ეროვნების ხალხი მუშაობთ სანდასოფთავებაში. ბოშები, ქართველები, რუსები, სომხებიც მუშაობენ და კარგი ურთიერთობა ნამდვილად გვაქვს ყველასთან, აბსოლუტურად. და მადლობა ღმერთს, რომ მართლა ღმერთმა შევკრიფა ეს ადამიანები და არასდროს არ ვიტყვი იმას, რომ აი რაღაც как бы сейчас гудва ყოფილიყოს და არა პირიქით ერთად ვარ ძუ აბა თქვენიცით წავედი მე და ეხლა რამდენი ადამიანი სწავლობს თქვენთან? მეხუთე საჯარო სკოლა ხო აქვს? ეს ის მეხუთე საჯარო სკოლა. ამჟამად 75 ბავშვი არის რეგისტრირებული, მაგრამ ყველა არ არის სრულფასოვნად ინტეგრირებული და ყველა არ ცხადდება როგორც ვთქვათ, ამ სისტემაში. ძალიან ბევრია ეს პრობლემები, არის კომპლექსური. ის რომ ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ ისინი ვლიან სკოლაში, შემომტანი ვთქვათ ოჯახში, არ უნდა, იმიტომ რომ ისინი მუშაობენ პარალელურად როგორც სამართო ვთქვათ, მათ არ შეუძლია ჩვეულებრივი მოსწავლეებს ავიწავლონ სკოლაში და ისწავლონ მთელი თავისი დრო დაუთმონ ვთქვათ სკოლის პერიოდს, არამედ მათ აქვთ გარდა ამისა ვალდებულებები კიდევ საერთოდ. თუმცა შეიძლება შეხვდეს ჩაცმულობას და ფეხსაცმელის პრობლემაა. დიახ, ხაი ყველაფერი კომპლექსურია, ეს არ არის ერთი პრობლემა ვთქვათ, როგორც სხვა ეთნოსს აქვს ეგ რაღაც ენობრივი, არამხოლოდ ენობრივი ბარიერი, ეს არის სუძიმე სოციალური ფონი, მშობლების დაუსაქმებლობა, ის რომ საბავშვო ბაღებში არ დადიან სკოლამდელი ასაკის ბავშვები და თუ მოწადინებულიც როცა არის ბოშა და უნდა რომ განათლება მიიღოს, მესამე მეოთხე კლასის ზემოთ უკვე მშობლები პატარა ბავშვებს უტოვებენ, აი ზუძუთა ბავშვებს უტოვებენ და უვლიან და ხედავენ იმათ, რომ დედები გადიან, რომ ყოველდღიური შემოსავლით, ეს დღიური შემოსავალი ალბათ იქნება 20-25 ხანდღეც არის, რომ შეიძლება არაფერიც ჰქონდეთ. რთულია რომ და ზედა სოციალური ფონია იმის პრობლემა, რომ განათლებას არეგულირებულობა. სურვილიც არ აქვს, მე მარტო სოციალური ფონი არ არის, ეს არის ბევრი რაღაც პრობლემა, რომელსაც გადაჭრას ესე უცებ სახელმწიფო დახმარების გარაშე შეუძლებელია ეს. რასაც მივაქციეთ ესა დასახავდანი რა არის? ბოშების ცხოვრების წესი და სკოლა ერთმანეთთან შეუთავსებელია. როგორ გითხრათ, იცით რა, როცა ახლა ამ თემში ვტრიალებ და აქედან ამ თემიდან გამოსული ვარ. ხშირ შემთხვევაში მე ძალიან ბევრ ჯერ მსმენია ბოშებისგან, ახლა ქალებთან გავარ და ყველა ქალს ვესალმები და ბავშვებს ვეთამაშები ქუჩაში, როცა ვხედავ რომ მოწყალება სითხოს. არ არის ნდობა. ნდობა არამხოლოდ ანუ ჩემს მიმართ და საზოგადოების მიმართ, სახელმწიფოს მიმართ დაკარგულია ეს ნდობა და აღარ იციან ვის მიმართონ თავისი პრობლემით, ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს. ასევე ეს არის ის, რომ ჩვენი ბავშვები ანუ გაცნო ანუ ინფორმაციას არასწორად ვაცვლით ამ თემს. არ არის ინფორმირებული. ეს არის ყველაზე მეტად ისეთი თუმცა ძალიან ბევრი პროექტი მუშაობს ახლა, რომელიც თქვა ბავშვის სკოლაში მიყვანას ხელს უწყობს და ტენდენცია როგორ არის ამ პროექტების ჩაშვების შემდეგ, ანუ წლიდან წლამდე იზრდება ბავშვთა რაოდენობა, რომელიც სკოლაში შედის და რა პროექტები მუშაობს იმის შესახებაც როგორია? რაც იმუშავა თქვა იგივე ლენა ამ პროექტის, თუ ხეში გამოთქმარ ექნება, არის წარმატება და შედეგი ერთ-ერთი პროექტის, რომ აღმოაჩინეს და დღეს ბავშვთა უფლებების დამცველი ეს იყო ICMI ევროპული უმცირესობათა ევროპული ცენტრი კავკასია, რომელმაც ჩვენს უბანშიც და კონკრეტულად ჩემს სკოლაშიც ძალიან დიდი შედეგი დადო. ეს იყო პირველი ნაკადი, რომლებიც მივიღეთ და მეც ამათი დახმარებით და ხელშეწყობით მივხვდი, რომ არსებობენ ჩემს გარშემო ასეთი ბავშვები, რომლებსაც ხელშეწყობა ჭირდება, მაგრამ მე არ ვიცოდი როგორ უნდა გამეკეთებინა ეს. იგივე დაბადების მოწყობების პირადობების მოწესრიგებით დაიწყო 5-10 აი ესეთი ზრდა სტატისტიკის
და მე გაკეთებული მაქვს ეს სტატისტიკაც, ალბათ 75-ს მივახციეთ რაღაც 7-8 წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორში. საკმაოდ კარგი შედეგია მეტი. მხარდაჭერით, მაგრამ საქართველოს ფარგლებში 225 არის ოფიციალური რიცხვი, როცა იყო 2010-ში სუდადიოდა 20 ბავშვი თუ არ ვთქვი. კი, კარგით. კიდევ ერთი მომზადებული პატარა ვიდეო რგოლი ვნახოთ, სიუჟეტი ესე ვთქვათ, თუმცა მანამდე გკითხავთ ბოლო შეკითხვა განათლების სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ ქალბატონებს უფრო დიდი პრობლემა აქვს, თქვა სკოლაში სიარულის, გოგონებს გულისხმობ, იმიტომ რომ გოგონებს რამოდენიმე კლასის შემდეგ უკვე აღარ უშვებენ. თქვა, მშობლები გოგონებს აღარ უშვებენ სკოლაში, თქვა, ესეც ხო პრობლემაა რეალურად და ამის მიზეზიც იქნებ ვიცით. კი, როგორ არა, არ უშვებენ, შეიძლება იყოს რაღაც სტერეოტიპი წლების. ხო, ეს მოუცელობის ბალი მხოლოდ არ არის, ხო? სტერეოტიპი. არა, მარტო ამის გამო. ეს ერთადერთი ეთნოსია და ერთადერთი უმცირესობა საქართველოში, რომელიც თავისით არ გაწვდეს მისი პრობლემის შესახებ ინფორმაციას. ყველა სხვა უმცირესობა იძახის, რომ ენა გვინდა საკუთარი რაღაცა დაგვიკვირდეთ, მაგრამ ეს ერთადერთი ეთნოსია, რომელიც აღარ თხოვნობს და შენ უნდა მიხვიდე, რომ დაეხმა რომ მათ თუ ესენი სახელმწიფო ჩვენი საქართველოს მოქალაქეებია, რომლებსაც ძალიან ჭირდებათ დახმარება. მაგრამ ის პრობლემას დგას ზუსტად ბაჩუმ კარგად თქვა, რომ კიდე სხვა პრობლემა არსებობს, ეს არის ნაადრევი ქორწინება, რომ ამ გოგოებს ესე ვთქვათ, აი ლიჟბი მთავარია გავათხოვოს და კი დაოჯახონ, რომ ცოტას დავისვენებ მეც, იმიტომ რომ ისიც ხარჯია ოჯახისთვის. კი, ეს არის ნაადრევი ქორწინება, თუმცა სახელმწიფოს აქვს ძალიან მოქნილი ეს სისტემა, რომლითაც სკოლა ჩვენ თანამშრომლობთ სოციალურ სააგენტოსთან და ამ ეტაპისთვის ეს ორი წელი რაც აქტიურად ჩაერთო სკოლა და სოციალური სამსახური თანამშრომლობს, შემცირდა ეს რაოდენობა და შეშის ფაქტორმა დაისადგურა, ასე ვთქვათ, მაგრამ ის რომ რატომ არ დადიან მშობლები უშლიან, არ უშლიან, სხვა გამოსავალი სურვილი აქვს. დღეს უკვე აქვს რაღაც კატეგორია სურვილი, რომ დადიოდეს მისი შვილი სკოლაში, მაგრამ ხელშემწყობი ფაქტორები არ აქვს. იგივე თუნდაც ის რომ ბავშვი ის დაუტოვოს რომ არ ეცის. და ნახოთ ვიდეო და შემდეგ ისე დავუნდებით. ეს ვიდეო ხება სკოლას, როგორც ვიცით, და იმ სკოლას, თქვენ ხართ პედაგოგი, ამ სკოლის შესახებ ნახავთ ახლა ვიდეოს. ბოშების ინტეგრაცია ქობულეთის ნომერ 5 საჯარო სკოლაში დაიწყო 2016 წლიდან. ეს ის პერიოდია, როდესაც ბოშებს არ ჰქონდათ დაბადების მოწმობები და ქალბატონ ნარგიზის დახმარებით მოხდა ისე, რომ მათ ყველა აიღო ბავშვის დაბადების მოწმობა. ყველა მათგანი ეხლა დღევანდელი პირობებით გაალტარებულია საჯარო რეესტრში და სწავლობენ ჩვენ სკოლაში. ეს არის ძალიან გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც დასახა სკოლამ, რომ ჩვენ მოახერხოთ აი ამ ბოშა მოსწავლეების სკოლაში და სიარული და მათი ხელშეუწყოთ მათ განათლების მიღებაში. ბოშები, რომლებიც დადიან სკოლაში და რომლებიც იღებენ განათლებას, ჩვენ ვფიქრობთ მასწავლებლების ზოგადად, რომ ესენი იქნებიან ალბათ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. არის ძალიან რამდენიმე გამორჩეული ნიჭიერი ბავშვი, რომელსაც მასწავლებელი აქ ეხმარება. ჩვენ თვითონ სკოლა, ჩვენი მასწავლებლები ყველა ღონეს ხმარობთ, რომ ბავშვები არ დაიკარგონ და მე კიდე რა აქვს ვიცი ინტერესი, ისწავლონ, წერა, კითხვა, ლაპარაკი რაღაც ასეთი და შემდეგ უკვე აღარ სურთ რომ იარონ. ბავშვები ძალზე მეგობრული არიან. ჩვენ არავით არ განსხვავებას მათსა და ქართულ ბავშვებს შორის არ ვაკეთებთ არასდროს. გამარჯობათ. მე ქვია ჯუმბერალი მოვი. სწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში. აქ სწავლა დაიწყე 2010 წელს. ჯერ მიჭირდებოდა სწავლა თავიდან. ამხანაგები მეხმარებოდნენ პედაგოგები. ხო და მე ბევრს მუშაობდი იმისთვის, რომ მივაღწიო რამე, რომ ვისწავლო რამე. სწავლის დამთავრების მე მინდა გავხდე, ანუ იმფერი უნდა გავხდე, რომ შემიძლიოს ვინმეს რამეში გამოვადგე, რომ დავეხმარო ვინმეს. ან მაგალითად ავიღოთ ბოშები, ვისაც სახლი არ აქვს, ნაქირავში ცხოვრობენ. მე მინდა რომ ყველას ჰქონდეს თავისი სახლი. ესაა ჩემი ოცნება.
გამარჯობათ, მე ვარ სურაჯი ალიმოვი. ჩვენ წლის. ვსწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში. მე იმის თქვა მინდა, რომ მე რო სკოლაში ვსწავლობდი პატარობაში, დავდიოდი სკოლაში, მერე გამოვედი სკოლიდან, ანუ რაღაც მიზეზების გამო. მერე თანდათან თავისუფალი დრო სულ ქუჩაში ვატარებდი და რაღაც ხული გნომდი და რაღაც მაგის მსგავსი. და მოვხდი ქობულეთში ჩემ სანათესავოსთან ბოშებთან, სპექტაკლის პროცესი იყო შედგენილი, პროგრამა. და მაგის მაგაც შემომთავაზეს მონაწილეობა. მე დავინტერესდი, როგორც ინიციატივა გამომიჩნდა, რომ გამოვჩნდე მაგ სპექტაკლში. ხოდა მაგის მერე მე დავიწყე სწავლა მეხუთე საჯარო სკოლაში. და კიდევ იმ პროექტზე ვმუშაობ, რომ ბოშებს ვეხმარებით, მაგ პროექტზეც ვმუშაობ. სამშობლოა, ბოშების სამშობლოს არის, როგორც აღინიშნა საუბრისას და ქალთან არის. აი კონკრეტულად ორი ბავშვის შესახებ მინდა გითხოთ, აი მათი დღევანდელი თქვათ მდგომარეობა, ეხლა სად არიან ისინი, ლაპირობებში არიან თუ საუბრები? პირველი ბიჭი ჯუმბერი, რომელიც გაკვეთილზე აჩვენეთ და ხარ 2010 წელს დაიწყო, მინდა გითხოთ, პირველ კლასში რო დაჭდა იყო 11 წელს, 6 წელს ბავშვებთან. მაშინ არ იყო ეს წესი, ექსტერნატის წესით ბარება და ჩვენ რაღაცა ინდივიდუალურად რაღაც მოუფიქრეთ, მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ მას შეეძლო შემდგომ კანონის შესაბამისად გონებრივი შესაძლებლობებიც ხელს უწყობდა და მონდომებაც და მასწავლებელთა სკოლის დახმარებითაც, რომ ასაკის შესაბამის კლასში ჩარიცხულიყო, მაგრამ მან არ მოინდომა ეს და დღესაც ამ კლასში არის, იმიტომ რომ თანაკლასელებთან ძალიან კარგად მოხდა ინტეგრაცია. მინდა გითხრათ, რომ აი მშობლებისგან ძალიან დიდი წინააღმდეგობა გქონდა და გვაქვს ალბათ იმის გამო, რომ არ უნდათ მის გვერდში, არ მინდა ჩემს ბოშებს ეწყინოთ, მაგრამ ეს სტერეოტიპი მაინც არსებობს, რომ მისი შვილის გვერდში არ უნდა რომ ბოშა ეჭდეს. ჯუმბერს და დანარჩენ ბოშებსაც ძალიან დაეხმარენ თანაკლასელები და ეხმარებენ, და ბოლო ჯუმბერი ძალიან წარმატებულია, მინდა გითხრათ, რამდენიმე კონფერენციისა და კონკურსის გამარჯვებულიც არის, ძალიან კარგად წერს და ალბათ სექტემბრის თვეში მიწვეული იქნება ვარშავაში. აჩერა მეორე ბიჭს, რომელსაც უფრო ქუჩისკენ ქონდა მიდრე კილება. ხო, აი ეს იმის შესახებაც მე მაქვს ინფორმაცია, ეს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტ სოციალური ინკლუზია, რომელიც ჩვენ სკოლაში ხორციელდებოდა, ფესტივალზე გაქონდა სპექტაკლი და შურაჯი შემთხვევით მოხდა, რომ ჩაერთო ამ სპექტაკლში, შემდეგ მოისურვა და ქაბატონი ლელაც კიტიშვილის ხელშეწყობით მოხდა ის, რომ მას აღუდგინეთ მოსწავლის სტატუსი ექსტერნატის წესით. რაღაც ერთი კვირის განმავლობაში დათვალა, მგონი 180 გამოცდა ჩააბარა ხელშეწყობის გარეშე კანონის შესაბამისად, ყველაფერი გადალახა, გადალახა, რუსული კარგად იცის, ქართულს გაგებით კითხვა შეუძლია, სხვა საგნებშიც მოაზროვნე ბავშვია, დაამთავრა სახელობო განათლება მიიღო ბათუმში და დღესაც ცდილობს, რომ აიმაღლოს კვალიფიკაცია და მოჭიდება. მინდა რა ვიცი, ალბათ ჩვენ ტელევიზიის სახელ ძალიან დიდი მადლობა უთხრა თქვენს აი მთელ სკოლას და პედაგოგებს კონკრეტულად, იმიტომ რომ დიდი ძალისხმევა სწორედ ბოდიში პესო ერთ-ერთ დავამატებს, როდესაც გადაღებები მიმდინარეობდა გილაურის დასახლებაში, ძალიან ესე მარტივად არ შემოდიან ურთიერთობაში თქვათ და ესე მარტივად არც სახლის კარებს გაგიღებე და არც დაგელაპარაკებენ და ქალბატონი ნარგიზი იყო შუამავალი ხიდი ჩვენსა და მათ შორის და რაც გადავიღეთ და რაც შევქმენით ჩვენი დამსახურებით. აი ნუ საინტერესო თემაა განათლება, მაგრამ ჩვენ კიდევ გვაქვს რა თქმა უნდა თემები და პრობლემები, რომლებიც ბოჭებს საწუხებს. ნუ ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის საფასხოვლებო პირობები, ძირითადად მათგანს არ აქვს თქვა სახლი, კარი, ნაკირევებს ხარობენ და ეს სოციალური თქვა სოციალური დაუცველი სტატუსებს ატარებენ. რამდენად არის ეს დიდი პრობლემა და ყველა ერთ-ერთი ყველა დიდი პრობლემა იმ თქვა კომპლექსურ პრობლემებში, რა ჩვენ ჩამოთვალეთ? ეს ხო ქობულეთშია თქვა თუ სხვა დასახლებაში იგი სიტუაცია? აბსოლუტურად ყველგან არის, მთელი ხუთივე რეგიონში სადაც ცხოვრობენ, ქობულეთში, თბილისში, ქუთაისში, ქვემო ქართლის სოფელში, სოფელ გაჩიანში, ყველგან არის ეს პრობლემა. სამწუხაროდ ყველა თითქმის არ ვიცი, ყოველი მეორე ოჯახი თუ ყველა ოჯახი არის სოციალურად დაუცველი.
კი და ეს მინდა კიდე აი წერტილი ხაზი გაუსვა იმას რომ არის შემოსავალი ზუსტად სოციალური აი ეს დახმარება რასაც იღებენ ფინანსურად აი ეს გადარჩენა აი ნუ როგორ გითხრათ იციან რისთვის აჩენენ ბავშვებს რომ მიიღონ რაღაცა სოციალური კი რა თქმა უნდა ამით ირჩენენ თავს და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა რა აი ჩემთვის მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი ითვლება ეს პრობლემა რომ აი ჩვენ ვახსენებთ რომ ადამიანებს უჭირს ინტეგრაცია და უჭირთ გახსნა სხვა ადამიანებთან აი გაქვთ ერთობა გაქვთ მეზობლებთან როგორ დამოკიდებულება შეერე ხო უჭირთ მათთან ინტეგრაცია შვენიერი ურთიერთობა გაქვთ ყველასთან კობულეთშიც და ყველა დანარჩენ რეგიონებში იმიტომ რომ თვითონ ქართველი მეზობლები მოდიან კონტაქტზე იციან თუ რაღაცა უჭირთ შეიძლება დაეხმართ ასაცმლით პამპერსებით და ასე შემდეგ რამდენჯერ ყოფილა ისეთი შემთხვევა, როცა მაგალითად ქვემო ქართლის სოფელში არ ქონდა გოგოს კვება, ბავშვის კვება და მოქონდა მეზობელს ჰუმანას რაღაც. ძალიან კარგი. ანუ ურთიერთობა აქვს, ძალიან კარგი. შინაური ურთიერთობა აქვს. ეს საზოგადოებიდან მოდის, ანუ ბოშები არაწუხებენ ზუსტად კარგად თქვით, ქალბატონო, და ჩემიან მუდმივ საცხოვრებად იქ, სადაც კარგად გრძნობენ თავს, კომფორტულად საბა. მაგრამ ეს არის ვაკუუმი, სამწუხაროდ იმ ვაკუუმიდან არ გამოდი. ეს არის მაგალითი ამის, რომ ცხოვრობე სადაც კარგი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ადამიანური ურთიერთობით მიჩელებს ალბათ კარგად გწნობენ თქვა სამეზობლოში და დასაქმების პრობლემა ქონდა ჩვენ და აი მეზობის მაგალითზე რომ ვისაუბროთ კიდე რომ დაუბრუნდეთ თქვა აი ამ შემთხვევაში ამ кейსში რომელიც იყო ნაჩვენები არის ნაჩვენები რომ ადამიანი მუშაობს ჩვეულებრივ მისი სურვილის შესაბამისად აი სხვებს რა პრობლემა აქვს იგივე დასაქმების თქვა პრობლემა რომ სახელმწიფოს თქვა გაჭირობას ითვალისწინებენ და ამიტომ არ ეძებენ სამსახურს თუ უფრო იოლგზებს რასაც დოკუმენტაციას არ აქვს ოფისის ну документаციაზე რა მოგახსენოთ უბრალოდ ეს პროცესი მიმდინარეობს ჩვენ დავიწყეთ 2009 წლიდან ამ დოკუმენტაციის პრობლემის მოგვარებას დღემდე მიმდინარეობს სხვადასხვა ორგანიზაციებთან ერთად არა მხოლოდ ჩვენი ორგანიზაცია უამრავი ორგანიზაცია ჩვენთან ერთად თანამშრომლობს ჩემთან ერთად უფრო სწორად აი ქალბატონი ნარგიზი არის ქობულეთში და დანარჩენ რეგიონებში ესე ვთქვათ მე ვეხმარებით იმისთვის რომ უფრო მეტი რაოდენობა იყოს ბოშების რომ მიიღონ ელემენტარული დოკუმენტაცია. ძალიან ტენდენციაც იყო ის, რომ ბავშვები იბადებოდნენ სახლში. ქალბატონინა, ჩვენ ბესო შეეხო ისევ განათლების პრობლემას, ყველაფერი მაინც განათლებასთან მიდის, დასაქმებაც განათლებასთან მიდის ეს პრობლემა და ჩვენ ვიცით, რომ მუშაობდა პროექტი, რომელიც ახალგაზრდა ბოშებს, თქვა ამზადებდა სხვადასხვა სპეციალობით, რომელშიც თუ არ ვცდები, კობულეთის კოლეჯიც იყო ჩართული, საზოგადოებრივი კოლეჯი ბლექსი. ახალი ტალღა, დიახ, და თქვა დალაქები, სტილისტები ბარმენები მზადდებოდნენ. რამდენად შედეგიანი იყო ეს და ამ ბავშვებმა თუ დაიწყეს სადმე მუშაობა და რამდენი ბავშვი გადამზადდა? ეს პროექტი იყო 2016 წელს, ჩვენ დავიწყეთ აპრილში და დამთავრდა 2016 წელს ოქტომბერში. ამ პროექტმა მოიტანა მხოლოდ აი ქობულეთი მქონდა ჩათვლილი რატო, იმიტომ რომ ყველაზე წარმატებული პროექტები აქ ხორციელდება ყოველთვის. იმიტომ რომ თვითონ თემი არის მომზადებული განვითარებისთვის და ინტეგრაციისთვის. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ქობულეთში გამეკეთებინა ეს პროექტი, ავირჩიეთ ქალბატონ ნარგიზთან ერთად ესეთი ბავშვები, ვისაც მართლა სურთ რაღაცას მიაღწიონ ცხოვრებაში. ხუთი ბავშვი იყო, ოთხი გოგონა და ერთი ბიჭი. ეს გოგოები გადამზადდნენ სტილისტის კურსები გაიარეს, მე სტაჟირება გაიარეს ერთ-ერთ ქობულეთის ერთ-ერთ სალონში. ეს გოგოები დღემდე სამწუხაროდ არ მუშაობენ ჯერჯერობით, იმიტომ რომ მაინც ჭირდება ძალიან ბევრი კურსი გასავლელი აქვთ. ცდილობენ სხვა გზით გააგრძელონ რაღაცა. ეხლა ვიცი რომ სწავლობენ ქართულად, ქართულს. ბიჭი რომელმაც დაამთავრა ბარმენის კურსები, ძალიან წარმატებული და მე ყოველთვის მიხარია და ვიძახი მაგას ხმამაღლა, ეს არის ჩემი წარმატება. არა მხოლოდ ამ ბიჭის წარმატება, ჩემი წარმატება და მე ვამაყობ ის, რომ მარტო ერთმა ბიჭმა
თემში ახალგაზრდებს აჩვენა, რომ შეუძლია, ნებისმიერ შეუძლია, უბრალოდ შეიძლება გვერდზე მყოფი ადამიანს დახმარებით, ესე ვთქვათ. მე დავინახე ამ ბიჭსი რაღაც სტიმული, ინტერესი, ვიცოდი რომ უნდა და ამით ალბათ ესეც რომ აჩვენა ეს ყველაფერი, რასაც გააჩნია მაგას, ალბათ ამით მივახციეთ შედეგი. ეხლა გუშინ ზუსტად ახალი ამბებია, გუშინ მქონდა გასაუბრება ამ ბიჭს ერთ-ერთ ქობულეთის პრესტიჟულ ბარში და ველოდებით პასუხს. პროექტის ფარგლებში გაიარა ფასიანი ეს წრე ახალ ტალღაში, მაგრამ აქვს გარდა ამისა აკრედიტირებულია როგორც ის ეს და პროფესიული საგანმანათლებლოზე ერთი უნარები ჩააბარა ქართულ ენაზე. ეს ჩვენი კურსების შემდეგ. ხო, ეს ჩააბარა დამოუკიდებლად ნაეკის შეფასების ცენტრის მიერ ორგანიზებული გამოცდა და ვიდეო ქალბატონი ვალია მურადოვას, რომელიც არის 90 წელს მიტანებული ქალბატონი და ამ ქალბატონის ცხოვრების ისტორია, ესე ვთქვათ, იწყება აი მაგალითს გაძლევს, ვთქვათ, როგორ ცხოვრობენ და როგორ იგზა გამლეს ბოშებმა ილავრის დასახლებაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია იქ ცხოვრობს და არამატიანია ერთგვარად. მემატიანია და მასაც შემორჩენილი აქვს ეს ბოშური ეშხი და ჩაცმულობა და სამკაულები და ასე შემდეგ. დიდი საუნებით და დიდი ინტერესით აკვირდებით ამ ვიდეოს. ახალი მოხუცდი, შვილები ახალი ყველა დაიბადა. ზოგი ვაჭრობენ, ზოგი მარჩელობენ. ჩემი მამიკო ჩედელიკაცი იყო, კუზნეცი. ძველი ჩვენ ციგნის გამა არ შეიცებდი ახალი ჩვენ. ჩვენ როგორ აგერ ქართველი რო შეიცებს, ისე ჩვენ. აკეთებენ ქართველი ხალხი რუსები და ჩვენც კიდო ისეთი საჭველი ვიცი. ვინ აკეთებს რამე ბორში, სოუსი, ბულიონი, ჩვენც კიდო ისე ვიცი. ხორცილების, აი ახლა რო ბიჭი გოგოს უკვარდება, დედა და მამა წარმოგზეს, მაი გეიფარებს. გეიფარებს, მერცავა ერთი თვე, ორი თვე მოდიან, შირგდებიან და აკეთებენ ხორცილებს. გოგოზე ფული გაზებ, გოგოზე როგორ ხედლობ ეძალი ჩვენ. თუ იქნება დიდარი ბიჭი, ბევრი გაზევენ, თუ იქნება ღარები, ცოტა გაზევენ. ქართველები და ბოშები თუ ქორწინდებიან? კი, კი არიან ჩვენთან ახლა, უცინ არიხო. ახლა კი ჩემი ადგილია, ჩემი ცხოვრება, შვილები, ყველაფერი ჩემია რა, რაფერ მინდა მე სხვა ადგილზე. მე 63 წლის ვარ და ჯერეთ მაგენიდან ცუდი არ მიგამიგონი. ბოდიანე ასამონა კუნე, ლაკინესა იოჩანე, ნაბინავა იოჩია. ბაჭობდა მე რა ვიცი, ვიდრე თქვა საუბარზეა, ეს მინდა აღნიშნო აუცილებლად, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში, რაც ჩვენ გვაქვს გადაცემაში რუბრიკა, მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ყველა საინტერესო ესეა, ინტერესია, რაც ჩვენ მომინახეთ ბოლო ბუკმაკერებს. მე მინაკითხოთ აუცილებლად იმის შესახებ, რომ აი ის რომ თქვა თქვენ პირადად ხართ ამ თემიდან წამოსული, ეს რამდენად იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ თქვენ ეს პროექტები განგეხორციელებთ? ანუ მომავალში თუ შეიძლება რომ გაგრძელდეს, რომ თქვა იყოს ადამიანები წამოწეული წინ და უფლება დამცველება თქვა ბოშების, მის შიგნიდან იცის თვითონ აციახში გაიზარდა, კარგად იცის მათ პრობლემები, რომ უფრო მეტად მზნობიარე იყოს და სენსიტიური ამ თემების მიმართ. კი ბატონო,
იცით რა, ეს ჩვენთვის არის პირველ რიგში ეს მნიშვნელოვანი რატო. ჩვენ ვცდილობთ ყველა პროექტში ჩართოთ ის ბოშები. Ну, ასე თქვა, წარმატებ ბენტაკლე მეტნაკლება წარმატებულები. ჩართოთ ის ბოშები, რომ მომავალში მე შეიძლება მათ თვითონ ხო თვითონ მიაღწიონ ის და გახდნენ აი მაგალითად ჯუმბერ ალიმოვის მაგალითზე ვთქვათ რომ მე მინდა გავხდო ჩემი ბოშების იურისტი ადამიანი. დიახ, თვითონ იძახის მაგას. ამიტომ ჩვენ ეხლა ვახორციელებთ ესეთ პროექტებს და ყველგან რომელი პროექტი არ უნდა იყოს ნებისმიერი პროექტში ვრთავთ ესეთ ბოშებს. თუ აქვთ პოტენციალი იმისთვის განვითარებისთვის აუცილებლად მაგას ვითვალისწინებთ. მე როგორც ბოშა ყოველთვის მაგას იძახი. თუ თქვენ არისურვებთ, არავინ არიფიქრებს თქვენზე ნამდვილად. და გაგოტან არგის მოკლედ რო ვთქვათ, ანუ პასპორტიზაციის საკითხთან დაკავშირებით, ანუ პირადობის მოწმობა საბოლოოდ აიღო ყველამ, თუ კიდევ არის დარჩენილები და რა პროცენტული მაჩვენებელი რამდენია ვთქვათ, ვისაც არ აქვს აღებული და რატო არ იღებს ვთქვათ, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან ბევრი პროგრამა მუშაობს და უფასოდ იღებდნენ ესენი პირადობის დამადასტურებელ მოწმობას. დარჩო იღებდნენ უფასოდ და დღესაც შეიძლება რომ ეს მოხერხდეს რომ აიღოს, მაგრამ ის არ არის ინფორმირებული. ბოშა ეთნოსი ზოგადად არ არის აქტიური მოქალაქე, მათთვის სახელმწიფო სერვისების შესახებ ინფორმაცია არ არის ხელმისაწვდომი. ძალიან დიდი მუშაობა არის საჭირო ეს ინფორმაცია მათამდე მივიდეს და როცა მიდის ეს ინფორმაცია, თქვათ ქობულეთში შეიძლება ვთქვათ რომ 90% აქვს ყველა დოკუმენტაცია მოწესრიგებული, მაგრამ არის საქართველოს მასშტაბით ლენა მიცის რომ ძალიან ბევრი რომელმაც არც იცის რომ ეს არსებობს ეს სერვისი და როგორ უნდა მიიღოს განცხადება როგორ დაწეროს. იგივე აქვს დაბადების მოწმობა, მაგრამ რეგისტრაციის პრობლემა ხომ მივიცით ყველამ, ინტერნეტით ხდება ონლაინ რეგისტრაცია, მოსწავლე პირველ კლასში დარეგისტრირდეს. აი ვთქვათ როგორ უნდა დაარეგისტრიროს ბოშა დედა თავისი შვილი? მას არ აქვს ინტერნეტის უტომა და თუ აქვს მომხმარებაც არის არის ის საჩევდეს. ხო, აი მე ყველა კანონს ვარღვევთ, ის უვიძახი რომ იმათ ნაცვლად ვაკეთებ რა დავარეგისტრირო და განცხადებასაც შეიძლება რომ ვერ დაწეროს. საბავშვო ბაღშიც რომ მიიყონოს ბავშვი, განცხადება უნდა დაწეროს და ინტერნეტით უნდა მოახერხოს რეგისტრაცია. ამიტომ ეს ასე ადვილი და ხელმისაწვდომი მათთვის კანონით, კონსტიტუციით და ზოგადად განათლების შესახებ კანონით არის ყველა მოქალაქისთვის ხელმისაწვდომი, მაგრამ აი რეალობა სხვა არის, ხო? ხო, კიდე გვაქვს ერთი ვიდეო, თუმცა მანდ მოკლედ მინდა გითხოთ, ვთქვათ, ინტეგრაციის პრობლემა ახსენეთ და ხომ არ არსებობს ვთქვათ ერთგვარი შიში იმისა, რომ ის ტრადიციები და ვიცით რა ხალ ტრადიციები გააჩნია ამთებს და ის თვითყობადობა რაც აქვს, აი ამის დაკარგვის შიში ხო არ არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ინტეგრაციის პრობლემის? კი ბატონო, ჩვენ უკვე ისედაც ვკარგავთ, რასაც ჰქონდა ჩვენ კულტურაზე. ქორწინებაში ვიცით, რომ არ შედიან. არ შედიან სხვა ეთნოსთან. შედიან, როგორ არ შედიან? არა, გას ვიცით, რომ შედიან, მაგრამ ეს არის შეძლების დაგვარად იშვიათი შემთხვევები, ხო? არა, ეს უკვე ტენდენცია. აი სურვილი აქვს, რომ აი თქვა ბოშა მოიყვანოს და ბოშა შეძლება, მაგრამ ახალი თავობა ერთი საუბრობა იძახის ესეთ რაღაცას. მე ჩემ თემში ვერაფერს სხვას, რაც შემოჯახში ვნახე, იმ ვერაფერს ვერ სხვას ვერ ვნახე. ამიტომ ცდილობენ გავიდნენ თემიდან, მიუხედავად იმისა, რომ მერე დაკარგავენ ენას, კულტურას, ცეკვას, ასაცმელს და ასე შემდეგ. ანუ ეს ტრადიციები და კულტურა თვითონ იკარგება, ზოგადად იკარგება. მე ჩემთვის მაგალითად ძალიან გული წდება, რომ კარგავთ კულტურას, მუსიკას და ასე შემდეგ. აღარ არიან ის ბიჭები, რომლებიც ადრე ცეკვავდნენ, ღეროდნენ გიტარებზე და ასე შემდეგ. აღარ არის გაქრა. ამიტომ ეს უკვე არა აქვთ მათ საკუთარი ეს პრობლემა გამოიწვია, თქვათ, ზოგადად ცხოვრების წესმა. თუმცა ჩვენ მას მივაგებთ ეს ხალხს, რომლებსაც სურვილი აქვს ცეკვა სიმღერის და ეს არის არა ამ ბევრი დრო არ აღოს. ეს შეკითხვა მინდა ბოლოსაო. მეგობრობის სახლში მესმის, მეგობრობის სახლში არის ძალიან ბევრი დიასპორა და სათვისტომო ისე ვთქვათ ქართულად, რომ ვთქვათ, რატომ არ არის ვთქვათ ბოშათა სათვისტომო? იქნებ თქვენთან არ უნდა დავსვა ეს შეკითხვა, მაგრამ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამის შესახებ? ძალიან ბევრი აჭარაში მცხოვრები თითქმის ყველა ეთნოსს აქვს ვთქვათ დიასპორა და არ გაქვთ თქვენ. ზუსტად ეგ არის, რომ მადლობა რომ მოგვაწოდეთ ეს იდეა. ჩვენ ყოფს გადასარევი ახალგაზრდები და მე ვფიქრობ, აი ახლა პროექტი აქვს ზუსტად კრას საქართველოს რეფორმების ასოციაცია კრასი რომელიც არის, აი ამათი ხელშეწყობით
კობულეთში დაფუძნა ჯუბერის თაოსნობი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მეგობრობის სახლში ალბათ დარეგისტრირდება როგორც არასამთავრობო. ან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმრები, სამწუხაროდ დრო არ გაკეთებ, მიდე უნდა დავანასო სულ. და პროექტი ამით დასრულდა, ხო? პროექტი ამით დასრულდა, საქართველოს სამშობლოა. მაგასული მოვერე ვისაუბრეთ, ნახოთ მანამდე ვიდეო. მადლობა თქვენ რომ იყავით. ცეკვა სიმღერა მაინჩენია საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ბოლოს აი პოზიტივად დავასრულოთ იმ ცეკვით, რომელიც ალბათ თქვენს მონაწილეობრივი გახდა სიმღერა. ნახოთ ვიდეო. Мы сейчас поем эти песни, собираемся, поем. Бывает песня про любви поем, бывает песня про жизнь поем, про нашу. У нас предки так раньше были. Мы сейчас не говорим, что мы живем сейчас богато и бедно. Живем по-своему.